მოგესალმებით, ჩვენ უსმენთ ჯაკო FM-ს ტავღაზე 96.3, ეს არის ჯაკო FM-ისა და სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის ერთობლივი ანალიტიკური მედია პროექტის პოდკასტი. მე მისი წამყვანი ნინო თვალავაძე ვარ. თბილისმა ქალჩოგბურთელთა საერთაშორისო ტურნირს უმასპინძლა, რომლის საპრიზო ფონდი 25000 დოლარი იყო. ტურნირში მონაწილეობდა 40 ქვეყნის წარმომადგენელი, თუმცა თბილისის თასის გამარჯვებული ქართველი ჩოგბურთელი ეკატერინე გორგოძე გახდა. Სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. ჩვენ გადაცემაში დაუპატიჟეთ ტურნირის გამარჯვებული საქართველოს ქალჩოგბურთელთა ნაკრების წევრი ეკატერინე გორგოძე და ასევე ჩოგბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი აკა მეტრეველი. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. ეკატერინე, თქვენგან დავიწყებ, პირველ რიგში მოგილოცავთ წარმატებები. დიდი მადლობა. შევაფასოთ ტურნირი და თქვენი მეტოქეები. Турнири საკმაოდ დაძაბული გამოდგა, რა თქმა უნდა. პირველ რიგში მოგესალმებით. Турнири საკმაოდ დაძაბული გამოდგა, იმიტომ რომ საქართველოში როცა დაარდება ყოველთვის ცოტა სხვა ემოციაა ჩემთვის აქ თამაში. რაც შეეხება ტურნირს, საკმაოდ მაღალ დონეზე იყო ორგანიზებული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ტურნირები ჩატარდეს კიდევ ბევრი და მეტოქეებზე ვისაუბრო ახლა. რა თქმა უნდა. კონკურენტ უნარიანი მეტოქეები ყავდათ ძალიან, მაგრამ ბოლომდე შეძლეთ რომ გებრძოლოთ და ღირსეულად მოიპოვეთ ეს გამარჯვებაც. კი, ტურნირზე ვიყავი მესამე ნომრად, მაგრამ საკმაოდ ძლიერი კონკურენტი მყავდა. რა თქმა უნდა, რამოდენიმე მატჩი იყო საკმაოდ ადვილი ანგარიში დასრულებული, მაგრამ საბოლოო ჯამში მოახერხე სეტი წაგების გარეშე დამამთავრებინა ტურნირი, მაგრამ რამოდენიმე მატჩი საკმაოდ დაძაბული გამოდგა. განსაკუთრებით ჩემი მეოთხე ფინალი მინდა აღნიშნო. გოგონას ვითამაშე. და რა ვიცი. მანამდე თუ გქონდათ ვინმესთან ნათამაშები აი ამ ტურნირის მონაწილეებთან, ვისთანაც ახლა მოგიწიათ შეხვედრა? კი, მქონდა ნათამაშები ფინალი, ვისაც ვითამაშე. პირველ ნომრად ვინც იყო ამ ტურნირზე, ლესლი ჰერკოვთან. Da სხვათა შორის ფინალი მაქვს მოგებული, ეს მეორე ფინალია ამ გოგონას ვითამაშე კი. Da da ამარცხეთ ესე იგი საკუთარ სახლში, ხო? Რა შეეხება თვითონ ტურნირს, ქართველები გამოდიოდნენ, მაგრამ ვერც ერთმა თქვენს გარდა ვერ შეძლო ბოლომდე, ასე თქვათ, ფინალამდე მისვლა. კი, რამოდენიმე მოთამაშე, მარტო მე და მარიამ ბოქვაძე, მარიამ ნახევარ ფინალი ითამაშა, მე როგორც მოგეხსენება ტურნირის გამარჯვებული ვარ. მაგრამ რაც შეეხება დანარჩენ გოგონებს, მართლა ძალიან არ გაუმართლოთ, პირველი ვითამაშები ყველა საკმაოდ კარგ ჩოგურთელებს შეხვდნენ, მაგრამ ხდება ხოლმე, რას ვიზავთ. ძალიან ორგანიზებული იყო ეს ტურნირი, თითქმის ყველა სტუმარმა ასე შეაფასა და პირველად ჩატარდა, უნდა აღვნიშნო, თბილისში მსგავსი სახის ტურნირი სპორტის ამ სახეობაში არ ჩატარებულა. თქვენ როგორ აფასებთ ამ ტურნირს? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად თბილისში ესეთი დონის ტურნირი არ ჩატარებულა. ეს იყო სრულად დაფინანსებული ქალაქის მერიის, რისთვისაც ძალიან მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. და ძალიან კაი ტურნირი გამოდგა. პირველ რიგში რასაკვირველია შედეგის მხრივ, იმიტომ რომ ეკა გახდა ტურნირის გამარჯვებული, რაც ძალიან გაგვეხარდა. და დარწმუნებული ვარ, რომ კიდე ძალიან ბევრ ტურნირში გაიმარჯვებს და მისთვის ეს, ასე ვთქვათ, დიდი გამარჯვების დასაწყისი იქნება. რაც შეეხება სხვა მონაწილეებს, ესეც მინდა აღნიშნო, რომ მარიამი იყო ბოლქვაძე ნახევარ ფინალში, რომელიც ჩვენი ახალგაზრდა ჩოგბურთელია. რაც შეეხება ჩვენ ახალგაზრდებს, კი, რასაკვირველია, ეკა მართალია, ზოგს არ გაუმართლა ძირითად ბადეში, მაგრამ მე მინდა აღნიშნო, რომ ესეთი დონის ტურნირებზე ძირითად ბადეში სუსტი მოწინააღმდეგე არ არსებობს. იქ ეკამ სწორედ აღნიშნა, შეიძლება კონკრეტულად მისი თამაშებიც რა ვიყო, შეიძლება თვითონ ანგარიში იყო ადვილი, მაგრამ თამაშის მიმდინარეობა იყო ძალიან რთული. მერწმუნეთ, არც ერთი გოგონა ძირითად ბადეში 32-დან იქ სუსტი არ იყო. ამიტომ ჩვენი ახალგაზრდები ჯერჯერობით ახალგაზრდები არიან და იმას ვიტოვებ, რომ რასაკვირველია ესენიც ბოვა იმის დროს. ეს მათთვის გამოცდილებაც იყო ერთგვარად. ეკას რასაკვირველია, ეკას შედეგსაც გაიმეორებ. თვითონ რაც შეეხება მონაწილეებს, ვახსენეთ, რომ ძლიერი მონაწილეები იყვნენ. ტურნირის ფავორიტად ვინ შეიძლება რომ ჩაითვალოს? ვინ იყო? ეცით რა, ნუ ჩვენ რასაკვირველია, ჩვენ გოგონებს გულშემატკივრობდით, მაგრამ იყო რამოდენიმე გოგო, რომელიც ნამდვილად ტურნირის ფავორიტად ითვლებოდა. თუ გნებათ ის ჰოლანდიელი გოგოც, რომელიც რომელმაც ეკა დაამარცხა ფინალში,
ძალიან კარგი იყო რომ ეკას იქამდე უკვე დადებითი ბალანსი ჰქონდა ამ ჰოლანდიო გოგოსთან, ამიტომ ალბათ მისთვისაც უფრო ძნელი იყო ეკასთან თამაში და ეკასთვის კიდევ უფრო ადვილი, მაგრამ როცა სახში თამაშობ, ყოველთვის ზედმეტი ზეწოლა არის. Ამიტომ რომ აყურებელია, ყველა ოჯახის წევრი საკუთარ კეთლებში თამაშობ და ყველა შეგანელოდება გასაკვირველია იმ დადებით შედეგს და ეს უფრო ართულებს ყოველთვის ამოცანას, მაგრამ აი ეკამ შეძლო. ეკა რა შეეხება რეიტინგს? Როგორია ახლა რამდენი ასე საფეხურით დაწინაურდები და როდის იქნება რეიტინგები ცნობილი? კი, ამტონის როცა გავედი 315 ვიდეკი დაახლოებით 30-40 ადგილით უნდა გადავიდე. შემდეგ რომ შეფაც დაიდება რეიტინგები, სათქმე 275 ესე ვარაუდობ. ძალიან კარგი, ნენელობ უახლოვდებით რომ 200-ში ასე ვთქვათ. უცნობლად ახლა 1-2 ასეთი შეჯიბრი გვინდა და შემდეგ უკვე. ბატონოკა, ძალიან მნიშვნელოვანი ამ მსგავსი ტურნირის ჩატარება ქვეყნისთვისაც, არა მარტო სპორტის ამსახეობისთვის, არა ასევე ქვეყნისთვის. თქვენ როგორ აფასებთ ამას? რა თქმა უნდა, თქვენ ეთერს გარეთაც ვსაუბრობდით, რომ ტურნირზე მარტო მონაწილეები არ ჩამოდიან, ჩამოდის ძალიან ბევრი ადამიანი და ეს ტურიზმის მხრივაც არის ძალიან ხელსაყრელი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში გეტყვით ფედერაციის პოზიციიდან, რომ ალბათ მეტის გაკეთება უკეთესის არ შეიძლება, რაც შეიძლება მეტი ტურნირი უნდა ვატაროთ სახში, იმიტომ რომ ეს ტურნირები ჭირდება აბსოლუტურად ყველას, როგორც გოგონებს, ასევე ბიჭებს. Ну туристული თვალსაზრისიდან ჩვენ ყავდა დაახლოებით 26-27 ქვეყანა. Да, ну წარმოგიდგენიათ ალბათ მეტი საკუთარი ქვეყნის პოპულარიზაცია ხა საერთაშორისო დონეზე, ალბათ რა ვიცი, არც არსებობს. რა შეეხება ფინანსურ მხარეს, რასაკვირველია, ტურნირი ჯდება თანხები $25,000 მარტო საპრიზო ფონდი, მაგრამ მაგის გარდა იქ არის დამატებითი ხარჯები, იმიტომ რომ არის საერთაშორისო მსაჯების ავიო ბილეთები, ხელფასები და ასე შემდეგ. მაგრამ არის 64 მონაწილე. თქვენ სწორედ ვცანეთ, მარტო არავინ არ ჩამოდის და ეს ხალხი ცხოვრობს, ფულს ხარჯავს და ჩვენი ქალაქისთვისაც და ჩვენი ქვეყნისთვისაც ნებისმიერი ასეთი ჩატარებული ტურნირი არის რენტაბელური. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ მე ვთვლი, რომ რაც მეტი ტურნირი იქნება ესეთი დონის ჩვენთან საქართველოში, არა მარტო თბილისში, არამედ რეგიონებშიც, ნუ რასაკვირველია, რომ გოგონებისთვის და ბიჭებისთვის ეს არის ყველაზე ალბათ საუკეთესო, რაც შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორი იყო დასწრება? ჩემი გადმოსახედიდან ხალხი იყო, პირდაპირ გეტყვით, რომ ცოტა მეტი რო ყოფილიყო უკეთესი იქნებოდა, მაგრამ გულშემატკივრობა იყო სათანადო ტონეზე და ალბათ ამანაც ხელი შეუწყო. ზოგადად თვითონ უკეთესად. რა თქმა უნდა, რამდენად დიდი როლია და პასუხისმგებლობა, როცა თამაშობ სახლში და როცა წეღან ბატონმა აკაცს ახსენა, თქვენი მეგობრები, ოჯახის წევრები, ახლობლები, შენი ქვეყნის ასე ვთქვათ მოქალაქეები გულშემატკივრობენ. ჩვენ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩემს ქვეყანაში თამაშებზე და დარწმუნებული ვარ არა მარტო ჩემთვის, მაგრამ მე განსაკუთრებულად მიყვარს აქ თამაში, საერთოდ ჩემი ქვეყნისთვის თამაში, სხვა ემოცია მართლა. მე შეეხება ბალეშკებს მართლა თელეკურის გამოუბას, ჩემი ოჯახის წევრები აი თელეკული ბალეშკობდნენ, ფინალზეც უფრო მეტი ხალხი იყო რა თქმა უნდა მოსული, მაგრამ ცოტა მეცოლოდი სიმართლე გითხრათ, რომ უფრო მეტი ხალხი დაეწრებოდა თამაშებს. ზოგადად ქართულ სპორტში ამის ნაკლებობა გვაქვს, ყველა სპორტის სახეობაში გულშემატკივრების ნაკლებობა, იმიტომ რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ სპორტის სახეობის წარმომადგენლები ზუსტად ამას ამბობენ, რომ გულშემატკივრების როლი ზოგადად სპორტის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა უკვე რა გეგმები გაქვს? მე როგორც ვიცი გერმანიაში მიდიხარ რამდენიმე დღეში. დი ახლა რამდენიმე დღეში ნუფრინავ გერმანიაში. ვარჯიშობ მოქნება არტიკულის გამოაობაში, რამოდენიმე გუნდური თამაშებიც გერმანიის კლუბში ვთამაშობ და შემდეგ უკვე იტალიაში გავაგრძელებ ასპარეზობას 25,000 დოლარიან ტურნირზე და შემდეგ უკვე არ ვიცი, იმიტომ რომ კალენდარი არის გადასახედი კარგად. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი წარმატება. მე უკვე უნდა გადავიდე ზოგადად ვისაუბრო, რა ხდება ჩოგბურთში, ასაკობრივი ნაკრებები, ვაჟთა ნაკრები, ასევე რეგიონებში რა მდგომარეობა, აი ზოგადად რომ ასე ვთქვათ ერთგვარი რევიუ გავაკეთოთ. რითი დავიწყოთ? ასაკობრივი ნაკრებებით. ასაკობრივი ნაკრები
აი ეს ჩვენი ასაკობრივი ნაკრების წარმომადგენლები იყვნენ ეს სამი ახალგაზრდა გოგო, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა 25-იანი ამ ტურნირის, ასე ვთქვათ. ახალგაზრდები არიან, ჯერჯერობით ესენი ყველა თამაშობენ 18 წლამდეც და ძალიან გასახარია, რომ წელს პრაქტიკულად 4-ვე დიდი შლემის ტურნირის ძირითად ბადეში ხვდებიან. აქედან გამომდინარე, მე მგონი ჩვენი პატარა ქვეყნისთვის ესეც შედეგია. ძალიან მალე მილანის ტურნირს თამაშობენ პირველ კატეგორიას და შემდეგ უკვე ითამაშებენ რომან გაროსის კორტებს. ამიტომ მათგანაც ველოდებით შედეგს. რაც შეეხება ფედერაციის თასის ნაკრებს, მე არაერთხელ აღვნიშნე და ეგამ სწორედ თქვა, გოგოები არიან ძალიან შემართებით, მართლა ყველაფერს აკეთებენ, როცა თავისი გუნდისთვის და თავისი დროშის ქვეშ თამაშობენ. დავჩით წელს პირველ ლიგაში, ბოლო თამაში დავამარცხეთ ავსტრიის ეროვნული ნაკრები, რაც მე ვთვლი, რომ ძალიან მართლა დიდი შედეგია. იმიტომ თუ ჩვენ თუ ვისაუბრეთ გულახდილად, რატო უნდა უგებდეს საქართველოს ეროვნული ნაკრები ავსტრიის ეროვნულ ნაკრებს? ჩვენზე ცუდი პირობები აქვთ, ჩვენზე ცუდი ბაზები აქვთ, დაფინანსება, მომზადება, აი შეძლეს გოგოება და მოიგეს. რა შეეხება დევისის თას, ალბათ წელს ხო ნამდვილად სატრაბახო არაფერი გვაქვს, დავმარცხდით ორივე შეხვედრაში. სპორტი ადა ხდება, მე იმის არ მინდა რომ ბიჭები არ ცდილობენ, რასაკვირველია ცდილობენ და ეგენეს ყველაფერს აკეთებენ, მაგრამ სპორტი ადა, დავმარცხდით. რა შეეხება ინფრასტრუქტურას და ბაზებს, აი ამ კუთხით რა მდგომარეობა გვაქვს? რაიმე სიახლე ხომ არ იგეგმება? პრაქტიკულად უკვე დაგეგმილიც არის, მაგრამ მე არაერთხელ აღვნიშნე რომ ჩვენ ალბათ ეგა დამეთანხმება, ძალიან დიდი ხელშეწყობა, რომ ჩვენ დღეს გვაქვს ასე ვთქვათ ბაზა ციურის კორტები, სადაც როგორც ახალგაზრდული, ასევე ევროპული ნაკრები ემზადება. ევროპული სტანდარტების ბაზა. კი, კი, ნამდვილად პირობები ძალიან კარგია, როგორც დახურული მოედნები, ასევე ღია, ამიტომ როგორც იქნა, აი გოგოებსაც და ბიჭებსაც შეექმნათ ეს პირობა, რომ შეუძლიათ ასე ვთქვათ უპრობლემოდ ივარჯიშონ იმ დროს, რამდენი ხანიც უნდათ. რაც შეეხება სიახლეს, ორ მოედანს ჩვენ ახლა უკვე ახლო მომავალში გადავხურავთ და ზამთარში კიდე უკეთესი პირობები გვექნება, იმიტომ რომ გვექნება უკვე 4 დახურული მოედანი ორის ნაცვლად. რა შეეხება რეგიონებს, მინდა გითხრათ, რომ სატრაბახო მდგომარეობა ჩვენ რეგიონებში ნამდვილად არ არის. ჩოგბურთი განვითარებული არის ბათუმში, სადაც ჩვენ ასევე ვატარებთ ყოველ წელს ქალთა პროფესიონალურ ტურნირს, მაგრამ დარბაზის ნაკლებობა საკურველია იქაც არის. პრაქტიკულად ორი დახურული მოედანი არსებობს მარტო ბათუმში. თელავში არის გადასარევი კორტები, სადაც ჩვენ ივლისის ბოლოს დაგეგმილი გვაქვს სამი მამაკაც და 15,000-იანი და საერთაშორისო ტურნირი. ძალიან კაი მდგომარეობაშია, მაგრამ ეს მოედნებიც არის ღია. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ იქაური ბავშვები, ვინც ვარჯიშობენ, ეგენი ვარჯიშობენ სეზონურად და ეს შედეგის მიღწევა. რა თქმა უნდა, ზამთარში ფიზიკურად მათ ვერ უწევთ იქ ვარჯიში, არ უწევთ. რა შეეხება საერთაშორისო ტურნირებს, ჩოგბურთი ისეთი სპორტის სახეობა, რომ ფინანსებთან არის დაკავშირებული, რამდენად ხშირად ახერხებენ ნაკრებები სიარულს საერთაშორისო ტურნირებზე? ახერხებენ, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის გავაკეთოთ ის მაქსიმუმი იმ რეალობიდან, რომელიც გვაქვს. აქედან გამომდინარე, რა ბიუჯეტიც აქვს საქართველოს ჩოგბურთის ფედერაციას, იქიდან გამომდინარე ჩვენ ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ როგორც ჩვენ იუნიორებს, ასევე ჩვენ ეროვნული ნაკრების წევრებს და აქედან გამომდინარე ყველაფერი არის დამოკიდებული ბიუჯეტზე. რაც შეეხება ზაფხულის ტურნირებს, მე ვიცი რომ საერთაშორისო ტურნირი იგეგმება სულ ცოტა ხანში, ივნისში, თუ არ ვცდები, 18 წლამდელებში, ხო? ჩვენ თვის ბოლოს გვაქვს უკვე დაგეგმილი 18 წლამდე საერთაშორისო შეჯიბრი, რომელიც ჩატარდება მზიურის კორტებზე. შემდეგ 14 წლამდე ისევე საერთაშორისო, როგორც ბიჭებში, ასევე გოგონებში. კიდევ ერთი 18 წლამდე საერთაშორისო შეჯიბრი გვექნება თელავში და შემდეგ უკვე აი გადავალთ აი ამ ქალთა და მამაკაცთა პროფესიონალურ ტურზე. 2018 წლის მთავარი გამოწვევა ფედერაციისთვის რა იქნება, ბატონო აკა? რა თქმა უნდა, შედეგები. რა თქმა უნდა, შედეგები. მე შემდეგ ჯერაც რა თქმა უნდა წელი არ არის დამთავრებული, მაგრამ ნაწილობრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შედეგები ასე ვთქვათ გვაქვს, როგორც იუნიორებში, ასევე პროფესიონალურ დონეზეც. ძალიან დიდი მადლობა, თქვენი გულშემატკივარი ვარ მე, წარმატებებს გისურვებთ და ეკოსთან მექნება ბოლო კითხვა, რას ეტყოდით თქვენს გულშემატკივარს და ჩვენს მსმენელებს და მაყურებელს? ჩვენს გულშემატკივარს პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა მოუხადო, მადლობა ამ კვირის განმავლობაში ბოლომდე გვერდში მედგნენ და
ვეტყოდი, ურჩევდი. Ჩოგურთი ძალიან კარგი სპორტია. Თუ გაქვს საშუალება, უსალოდ მიიყვანეთ ბავშვები, თქვენც მიდით. Თუ არ მიიყვანეთ, ყოველ შემთხვევაში უყურეთ, მაინც მიდით მზიურის კონტაქტზე. გულბალეში კეთ ხარი დაგუჭირო, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მხარდაჭერა და არა მხოლოდ კრიტიკა, როგორც ხდება ხოლმე ზოგადად საქართველოში. Ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Მე წარმატებებს ვუსურვებ როგორც ეკოს, ასევე ჩოგბურთის ფედერაციას, ჩოგბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი აკა მეტრეველი და ტურნირის გამარჯვებული და საქართველოს ნაკრების წევრი ეკატერინე გორგოძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. თქვენ უსმენთ სპორტკასტს, მე დროებით დაგემშვიდობებით.